Ხო, ძალიან ისეთი კარგი კითხვა. ამ თანამდებობაზე დათანხმებას დაჭირდა ძალიან დიდი დრო ფიქრის. ძალიან დიდი. არ დავისხო ჩამოთვლას, მაგრამ თვეზე მეტიც. მინისტრი არის ჩემი კურსელი. დასამალი არაფერი არ არის, ჩვენ მეგობრობდით და ვიცნობ მას. ანუ ის კი არა, რომ ჩემი კურსელია და იმიტომ. უბრალოდ ვიცნობ რა პრინციპებია. და როდესაც მან შემომთავაზა კონკრეტულად სამინისტროში მისვლა, მათ დაწყებული ჰქონდათ უკვე მუშაობა რეფორმაზე. იმ რეფორმაზე, რომელმაც ძირეულად უნდა შეცვალოს სისტემა. და შემომთავაზა აი ამ რეფორმაში ჩაბმა. ანუ კონკრეტულად ის დაწყებული რეფორმა ამ პროექტის დონეზე, რომელიც უკვე მომზადებული იყო სამინისტროში, ჩემი ჩართვის შემდეგ შევეცდები, რომ ძალიან მოკლე ვადაში გავიტანო ძალობაზე და ძალიან მოკლე ვადაში შევცვალოთ უკვე კანონის სიღრმისეულად პარლამენტში. ძირითადი მიზანი იყო სიღრმისეული რეფორმა ადმინისტრაციული კუთხით. მე ვიქნები საპარლამენტო მდივანი, რომელიც გაიტანს ამ რეფორმას, სამინისტროს მომზადებულ რეფორმას პარლამენტში. რაც შეეხება რაშიცულის რეფორმას, ძალიან კონცეპტუალური რეფორმა, რამოდენიმე მიმართულებით არის დაგეგმილი თვლილების შეტანა. პირველი ეს არის ადმინისტრაციული მმართველობა. მოგეხსენებათ, რომ 2008 წელს, როდესაც პროკურატურა შეუერთდა იუსტიციის სამინისტროს, წარმოიქმნა ინტერესთა კონფლიქტი, ვინაიდან არ შეიძლება მდევნელი იყოს იმავე დაწესებულებაში, სადაც შემდგომში შეხდება საჯარის აღსრულება. და მანამდე იუსტიციის სამინისტროს შემადგენლობაში შედიოდა საჯარო აღსრულებაც და პრობაციაც. ამის საფუძველზე ორი დეპარტამენტი გამოეყო იუსტიციის სამინისტროს და ჩამოყალიბდა ცალკე სამინისტრო. მაგრამ არ შეიცვალა კანონმდებლობა. თქვენ გახსოვთ კალმახელიძის პერიოდი, გახსოვთ სხვა მინისტრების პერიოდი, როდესაც დეპარტამენტი ინარჩუნებდა ავტონომიურობას. არა იმიტომ, რომ ვიღაც სუსტი იყო ან ვიღაც ძლიერი იყო. უბრალოდ იმიტომ, რომ ასეთი ტიპის საშუალებას აძლევდა მათ კანონმდებლობა. როდესაც გაქვთ ცალკე დამოუკიდებელი ბიუჯეტი, გადაწყვეტილების მიღების ბერკეტები, ამ შემთხვევაში უბრალოდ შენზე არ არის დამოკიდებული რასაკეთებ. კანონი გაძლევს ამის საშუალებას, დამოუკიდებლობას ხარ დამოუკიდებელი. მაგრამ ამავდროულად პოლიტიკური პასუხისგებლობა ამ ორი დეპარტამენტის მუშაობაზე ეკისრებოდა მინისტრს. მართვა არ ხდებოდა ეფექტურად. მეტიც, საათში რომ შეგეტანა განცხადება და იგივე პარალელურად სამინისტროში, სადის სანამ ყველა ინსტანციას ვერ გაივლიდა, სამინისტრო ვერ იწყებდა მოქალაქის განცხადების განხილვას, რაც თავისთავად წელავდა დროს და პრობლემას უქმნიდა ჩვენს თანამოქალაქეებს. ამ კუთხით დაგეგმილია რეფორმა და დეპარტამენტის ავტონომიურობა იმ ფარგლებში, რა ფარგლებითაც შესაძლებელი იქნება შეზღუდული და მინისტრი აიღებს როგორც ტექნიკურ პასუხისგებლობას, ისე პოლიტიკურ პასუხისგებლობას და ამავდროულად მართვის ბერკეტებს, იმიტომ რომ არ შეიძლება ვერ მართო, მაგრამ პასუხისგებელი იყო. მეორე საკითხი, ეს არის თავად უსაფრთხოების ზომების გაძლიერება, სპეციალური ბაზების შექმნა, სადაც იქნება კონკრეტულად ძალიან სერიოზული მუშაობა, ანალიტიკური მუშაობა შესაძლო კონფლიქტებთან დაკავშირებით, რომ არ მოხდეს ისე, რომ პატიმარი ა პატიმარ ბესთან, რომელიც დაპირისპირებულია გარეთ, აღმოჩნდნენ ან ერთ საკანში, ან ერთ დერეფანზე, რომ არ მოხდეს კონფლიქტები. ასეთი ტიპის საკითხების შესწავლა იქნება ანალიტიკური სამსახური, რომელიც გაანალიზებს ამ საკითხებს და სისრულეში მოიყვანს. მესამე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, მოგეხსენებათ, რომ დეპარტამენტში სექტორია სოციალური სამსახური წლებია უკვე, მაგრამ ეს და მათ ევალებათ პატიმრებთან მუშაობა რესოციალიზაციის კუთხით. მაგრამ ეს ადამიანები იყვნენ სამხრეების ქვეშ, ანუ ოფიცრებად თითვლებოდნენ, მაგრამ ამავდროულად სოციალურ, რაც თავისთავად პატიმრების მხრიდან მაინც და მაინც დიდ დობას არ ბადებდა. ამიტომ სამინისტროს და დეპარტამენტის ხელმძღვანელების გადაწყვეტილები, ეს სამსახურები გახდება სამოქალაქო სამსახურები. ანუ ადამიანები განთავისუფლდებიან სამხრეების პასუხისგებლობისგან იმისთვის, რომ უფრო მეტი
საშუალება ქონდათ იმ ადამიანებთან, რომლებსაც იმყოფებიან თავისუფლების შეზღუდვის ადგილებში და ამდულად ეხლა მძიმე პირობებია. იმ კუთხით კი არა, რომ მძიმე საცხოვრებელი პირობებია იქ, მაგრამ ახლა წარმოგიდგენთ, თავისუფალი რო ხარ და როცა რთული ვითარება რა არის და მე კიდევ თავისუფლება შეზღუდული რო ხარ. ამათთან საჭიროა ცალკე მუშაობა, ხო? და მე მეოთხე სისტემის თანამშრომლების პრესტიჟი იყო დაცემული. ვინაიდან სოციალური უზრუნველყოფა არ იყო თანამშრომლების იმ დონეზე, რა დონეზეც უნდა ყოფილიყო და მოგეხსენებათ, რომ ეს არის მეტად საპასუხისგებლო სამუშაო და არ იყო არც ერთი სასწავლებელი, არც ერთი ფაკულტეტი, რომელიც მოამზადებდა სისტემის თანამშრომლებს. ამიტომ ჩვენ სასწავლო ცენტრის ბაზაზე რეფორმის დასრულების შემდეგ დაგეგმილია სპეციალური რამოდენიმე თვიანი კურსის შემუშავება და გასვლა, რომელიც საშუალებას მისცემს ნებისმიერ სურველს, რომელიც გამოიმარჯვებს კონკურსში ამა თუ იმ თანამდებობაზე მოსახვედრად, სამ თვიანი, ანუ კონკრეტულად X ვადის კურსის მოსმენის შემდეგ და გამოცდების ჩაბარების შემდეგ, წარმატებული ჩაბარების შემდეგ უკვე სისტემაში დაიწყოს მუშაობა. იქაც იქნება გათვლილი რანგირება, რამდენ ქულასაც მიიღებ, იმდენად გაითვლება შენი სამსახურეო წინსვლის საკითხი. ამიტომაც და სოციალური მდგომარეობის ამაღლება ჩვენი თანამშრომლების უნდა გათანაბრდეს რანგი პოლიციის თანამშრომლებთან. სადის თანამშრომლის რანგი უნდა გათანაბრდეს პოლიციის თანამშრომლების რანგთან, რომ ადამიანებს, ახალგაზრდა ადამიანებს ჰქონდეთ სურვილი ამ სისტემაში მოსვლის. აი, ეს არის ძირითადი კონცეპტუალური მონახაზი იმ რეფორმის, რომელიც უნდა ჩატარდეს და ჩვენ მივიღოთ ევროპული ტიპის პოტენციალური დეპარტამენტი. ჩვენ აღიხსენებთ საკადრო პოლიტიკა, მაგრამ მახსოვს სანამ თანამდებობა. მე მოგახსენებთ. აქტიურად აქტიკებით იმის გამო, რომ ნაციონალური პროექტები კადრები არიან სისტემაში შემოჩენილი და ეს უშლის ხელს აღიზარდეს საგადმოშალოს. აი ამ კუთხით თუ აპირებ ხელს პირველ რიგში ჩატარდება რეფორმა, იმიტომ რომ თუ არ შეიცვალა არაფერი, ას შეჭრი ბეთ და სისტემა იგივე დარჩება, მნიშვნელობა არ აქვს. ამიტომაც, როდესაც მე ვსაუბრობდი სასწავლო კურსებზე, როდესაც მე ვსაუბრობდი ზუსტად ახალგაზრდა კადრების მოზიდვაზე, რეფორმაზე, მე იმისთვის ვსაუბრობდი, რომ განჯანსაღება მოხდეს სისტემის. რაც შეეხება ძველ კადრებს, მე არადროს არ ვიყავი მომხრე და ვერადროს ვერ დამედებ ვერც ერთ ინტერვიუს, სადაც მე ვსაუბრობ, ყველა ძველი უნდა წავიდეს. უნდა წავიდეს ის, ვისაც ჩადენილი აქვს დანაშაული და უნდა წავიდეს ის, ვისი სამსახურეო გამოცდილების შესრულების დროს კონკრეტულად ვიღაცას მიადგა ზიანი. მაგრამ ამას შეიძლება, რა თქმა უნდა, მყარი საბუთები, დასაბუთები. ამიტომაც საკადროს საკითხი ამ ეტაპზე არ დგას, ამ ეტაპზე დგას უფრო გლობალური საკითხი სისტემის შეცვლა პოსტსაბჭოთა კავშირის სისტემიდან, იმიტომ რომ ეს სისტემა დღეს რაც არის, საბჭოთა კავშირის გადმონაშთია. უბრალოდ ადგილს იცვლის, იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებაში, ზუსტად ესე როგორც იყო, გადმოვიდა იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებაში, ზუსტად ესე როგორც იყო, ცალკე დეპარტამენტში გადმოვიდა ზუსტად ისე როგორც იყო და არადროს არაფერი არ შეცვლილა ამ სტრუქტურულ მაგ სისტემაში, არაფერი. ამიტომაც კონცეპტუალურად უნდა შეიცვალოს, რომ მე ადამიანს, რომელიც გამოიმარჯვებს კონკურსში, საშუალება ჰქონდეს თავისთავად გამოეულიმოს. ან ის თანამშრომელი, რომელიც დღეს მუშაობს, გადამზადდეს და ახალი გამოწვევების წინაშე მზად იყოს. მე მოგახსენეთ, რომ კანონპროექტი უკვე დახვეწის სტადიაზეა. ჩვენ ამ კანონ პროექტს შევიტანთ მთავრობაში და მთავრობის შენიშნების ან თანხმობის შემთხვევაში უკვე დავიწყებთ საპარლამენტო კონსულტაციებს. პრობლემებზე, რომელზეც თქვენ საუბრობთ, საკმაოდ გლობალურია, როგორც თქვენ ამბობთ, ეს არის საკმაოდ რთული სისტემა, რომელზეც ძალიან რთული სისტემა და დიდი ხნის წინაც სანამ მინისტრის მოადგილე გახდებით ამაზეც მაშინაც საუბრობდით, თუმცა ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აქტუალური გახდა ციფრის პრობლემები, შიდა პრობლემების გულისხმობა. მაინც რა პრობლემა? აბრაგლების პრობლემა, შიდა დაპირისპირებები, პატიმრების პრობლემა, მაგრამ სახალხო გამოცდილება საუბრობდა იმაზე, რომ შიგნით პატიმრების მდგომარეობა და არსებობს პრობლემები მათ საცხოვრებელი პირობებში, ასე შემდეგ და ასე შემდეგ.
თავი პრობლემები რასაც დღეს ოპოზიცია სახალხო დამცველი საპარტია ერთხელ მაინც ხართ ნამყოფისა მე მოგა დავასრულებ მეც ერთხელ ხართ ნამყოფი რომელიმე დაწესებულებაში ჩვენ ესე ფია გარკვეულა აი მე ვიზრუნებ იმაზე მე ვიზრუნებ იმაზე რომ ჩვენ ერთხელ მოგხდეთ სისტემაში და ვნახავთ ჩვენ. ახლა მეორე საკითხია რომ ძიმე მდგომარეობა. Я убрал кითხავს და ვასწავლე. Да проблема дгас трешшивит, цифреში რომელიც სწრაფ რეაგირებას საჭიროებს და რომელიც ისი აქტიური სწრაფ და ეფექტური სწრაფ და ეფექტური რეაგირება საჭიროებს ნებისმიერი პრობლემა. ნებისმიერი პრობლემა რომელიც შეიძლება დღეს არ იყოს ყველგან დადგეს, იმიტომ რომ ეს სისტემა ეს არ არის რაღაც გაყინული ელემენტი და დადნობის შემდგომში რომ დაიწყებს რაღაცა პრობლემის წარმოშენ. ყოველდღიურად წარმოედგინეთ ის ადამიანები, რომლებმაც თავისუფლებაში ყოფნის პერიოდში რაღაც პრობლემა ჰქონდათ კანონთან, აღმოჩნდნენ იზოლირებულები ყველა ერთად. ახლა თქვენ ხომ წარმოგიდგენთ ეს რა მასშტაბებია? პრობლემა რაშია? ქუჩაშია პრობლემა, ხო? 10 ადამიანი მიდის, ერთი ნასვამი გამოვა და რაღაც სიტუაცია ირევა და აქ სხვა სიტუაციაა კიდე. აქ არის спец დაწესებულება. ამიტომაც მან ზუსტადაც როდესაც მე საუბრობდი იმ რეფორმაზე, რომელიც უნდა ჩატარდეს და იმ ანალიტიკური ბაზების შემუშავებაზე კონფლიქტებთან დაკავშირებით, დღეს არა აქვს არაფერი. თქვენ გონ ნაცმოძრაობიდან მოყოლებული არანერი ბაზა სამინისტროს და დეპარტამენტს არ ქონდა, ვინ ვისთან არის დაპირისპირებული, შიდა პრობლემები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს წარმოშვებს ძალიან ბევრ რისკს. შეიძლება ბავშვობაში ას და ბეს კონდეთ კონფლიქტი. და უბრალოდ ქუჩაში ისინი არ გადაკვეთილან არასდროს. მაგრამ აღმოჩნდნენ ერთ საკანში. Ну მეტი საქმე არ აქვს, ეხლა ერთმანეთთან უნდა საქმე გაარჩიო. აი ეს რომ ესეთი რაღაცები რო არ მოხდეს, ამაზე უნდა იმუშაოს უსაფრთხოების სამსახური, მაგრამ ამაზე რო იმუშაოს უსაფრთხოების სამსახური, ამისთვის საჭიროა მყარი ბაზები, სადაც შენ გექნება ოფიციალური ინფორმაცია. ეს ერთი საკითხი. მეორე საკითხი მაყურებლების თემა. თქვენ ფიქრობთ რომ ეს არის მარტო საქართველოს პრობლემა? ყველა ქვეყანაში, სოფლიოს ყველა ქვეყანაში სრული პასუხისგებლობის გაცხადა. არის კატეგორია, რომელსაც სურს ვიღაცა სახელმძღვანელოს, თეთრად თუ შავად. უბრალოდ ჩვენთან ამას ქვია ქურდული ტრადიციების მატარებლები, სხვა ქვეყანაში რაღაცა ტიპის მაფია ქვია, სხვა კიდე სხვა ქვეყანაში სხვა სახელწოდება ქვია, მაგრამ არსი არის ერთი. რამოდენიმე ადამიანს სურს სხვა ადამიანების ხარზე გამდიდრება. ეს იქნება გამოძალვით, თუ ეს იქნება რაღაცა ტიპის ოფშაკების მოგონებით, თუ მათი კანონების დაწერით, არსი არის ერთი. რომ ხელმძღვანელოა სურთ. ახლა მეორე საკითხია, მათ ეს სურთ, მაგრამ ჩვენ ეგ სურს არ გსურს. ცდელობა ყოველთვის იქნება. ცდელობა ხელში აღება, ბერკეტების ხელში აღების ყოველთვის იქნება. მაგრამ მე გარწმუნებთ, რომ ცდელობა დარჩება აი დღევანდელი დღიდან, იმიტომ რომ მე ვიცი ministris განწყობა. ერთია რომ შეიძლება ვიღაცა სურდეს ქურდობა, არ ვიცი მე მაყურებლობა, შეიძლება სამკაცში ვიღაცა დადგეს და თქოს მაყურებელი ვარო და ორმო თქოს ვაღიარებო, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ ჩვენ ვაღიარებთ მას მაყურებლად და მივთავთ მართვის ბერკეტებს ხელში. მართვის ბერკეტები ექნება სამინისტროს, დეპარტამენტის ხელმძღვანელობას იმ დოზით, რა დოზისაც ეს გათვალისწინებულია კანონით. ვერც ერთი პატიმარი მიუხედავად მისი რანგირებისა, იმაზე მეც არ მიიღებს, რაც გათვალისწინებულია კანონით. მაგრამ ამავდროულად ყველა პატიმრის უფლებები უზრუნველყოფა მოხდება ნებისმიერ შემთხვევაში. იმისთვის რომ შენ პატიმარს მოსთხოვო რაღაცის რეჟიმის დამორჩილება, შენ უნდა შეუქმნა გარკვეული პირობები. ამ პირობებზე ჩვენ მუშაობთ. ახლა მე არ შემიძლია დღეს თქვენ გითხრათ, რა სიეხლები იგეგმება იმისთვის რომ პატიმრებს გაუჩნდეთ სტიმული. და აქ ორი მომენტია, ხო, ადამიანი, რომელიც დაუშვა პირობითა თქვა. შედის და იცის, რომ თავისუფლებია აღეკეთა 10 წლით. ახლა ფიქრობს რა გავაკეთო? აკეთ არაფერი, აკეთ ნუ რაღაცა დოზით ვიღაცამ შეიძლება ქოლგის ქვიშა მიყვანოს, ან მე თვითონ მოვახერხო ბერკეტების აღება და დანარჩენი პატიმრების ხარჯზე ვიცხოვრო იმით, რომ ოფშაკი გამოძალო და მე ეს ოფშაკი შევჭამო. ხო? მეტი ხო ფიქრი სხვა არ არის. ამიტომ შენ ხომ რაღაც უნდა შეთავაზრო, აი აკეთ გზა. არის ერთი საწარმო მუშაობა, თუნდაც ესეთი მძიმე ფინანსური მდგომარეობის პერიოდში ოჯახის რჩენა აქედან. კარგი მოქცევის შემთხვევაში სხვა კოლონიაში გადაყვანა, სადაც უფრო სუსტი რეჟიმია, სადაც შენ თუ დღეს დაუშვათ შეგიძლია წელიწადში სამჯერ შევხვდე შენ ოჯახის წევრებს,
იქ შეიძლება თვეში ერთხელ შეხვდე. სტიმულირება უნდა გაუჩინო ადამიანს, რატომ უნდა მოიქცეს კარგად. არადროს ხისტი პოლიტიკა რომ შენ უნდა მოიქცე კარგად, არადროს არც არ დაჭრის. თქვენ რა გონიათ, ყველაზე მარტივი გზა. ციხეში წესრიგის დამყარების ეს არის ის გზა, რასაც ნაცმოძრაობა აკეთებდა. მაგრამ გვინდა ჩვენ ეს. გვინდა ჩვენ ესეთი წესრიგი, როდესაც ადამიანები ძლებში ამტროვდნენ და გამოდიოდნენ იქიდან ადამიანები ჯამთელობა შელახულები. ასეთ წესრიგს დამიჯერეთ 5 წუთში დავამყარებთ. 5 წუთში. მაგრამ თქვენ არც ის ადამიანები არ მომკვდარან, ვინც ცემდა იმ ხალხს და ამიციან მოვნებას იღებდა და არც ის იმათ დაუტოვებით საზღვრები. დღესაც რო გამოაცხადო და უთხრა მობძანდით ისე თქვენი ჯალათური თანამდებობები მზადარის ერთ საათში მიიღებ იმ შემადგენლობას, რომელიც მზად იქნება იმ ჯალათური მეთოდებით წესრიგის დამყარების. მაგრამ ეს არ არის ჩვენი მიზანი. მიზანი უნდა იყოს და არის და ზუსტად ვიცი მინისტრის ხედვა. კანონის ჩარჩოში მოქმედება ამ რეფორმას ჩვენ გავატარებთ. დიდხანს მე არ ვფიქრობ ახლა მე არ ვარ მაინც და მაინც ამ სამინისტროს მიმართ ისე არ ვიფიქრია რომ ნეტამან დამეწყო მუშაობა როდესმე. იმიტომ რომ ვიცი ეს სისტემა, მაგრამ აი ამ რეფორმის ჩატარების შემდეგ მე დარწმუნებული ვარ ჩვენ ყალს დავტოვებთ და ერთხელ და სამუდამოდ შევცვლით ამ სისტემას. შევცვლით, გავაუმჯობესებ და მე მივიღებ გადაწყვეტილებას. შეიძლება ზოგადად კანონ პროექტი თან დაიწერება ხა პარლამენტში რომ პირდებით რომ არ გაიწელება, იმიტომ რომ გაწელვა არ შედის ჩვენს ინტერესებში. რაც უფრო მე დიდი ხანი გაიწელება ასეთი გაუგებარი მართვის სისტემა და მე მოგახსენეთ ახლა თქვენ წარმოგიდგენთ 11000 პატიმარი, არც ერთ პატიმარზე არ არსებობს ბაზა ვინ ვისთან რა კონფლიქტშია და ასე შემდეგ. ეგ არის ბომბი. რაც უფრო დროზე ამას გააკეთებ, მით უფრო მეტად შედის ეს ქვეყნის ინტერესებში. ეს არ არის საქმე, რომელიც შედის ან მხოლოდ მინისტრის ინტერესებში, ან მისი მოადგილის ინტერესებში, ან პრემიერის. ეს არის ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი დარგი, ურთულესი დარგი. არ ვიცი მე ახლა ამაზე რთული დარგი, მე მგონი მხოლოდ ცენტრალური საარჩევნო კომისია. ბატონო, საშუალო სკოლის სამინისტროს პოზიცია როგორია შეცვალების კომისიის ინიციატივას და განაკავშირებით, რომელიც ეხება ოლბათო პატიმრების შეცვალებას ჩვენ მომისმენთ არაერთი. მე მოგახსენებთ, კი ბატონო, უადო პატიმრებს უადო თავისუფლება აქვეთ მისჯილებს, უნდა კონდეთ სტიმული. მე ზუსტადაც როდესაც თქვენ მოგახსენეთ, რომ როდესაც შენ რაღაც თხო რეჟიმის დაცვას, შენ უნდა მისი ალტერნატივა და სტიმული უნდა გაუჩინო. სტიმული უნდა კონდეს, რა თქმა უნდა, მაგრამ კარგად არის დასახვეწი რეალურად კანონმდებლობა, რეგულაციები, რომ მივიღოთ ის მოდელი, სადაც ადამიანი სტიმულის შედეგად მიიღებს შეღავას და არა ვიღაცის ზარის შედეგად ან სხვა ტიპის ჩარევების შედეგად. აი ასეთ მოდელს თუ მივიღებთ, მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება ძალიან წარმატებული პროექტი, იმიტომ რომ ადამიანს უნდა მისცეს სტიმული. ხა წარმოიდგინეთ, ადამიანს, რომელსაც სტიმული არ აქვს, უადო თავისუფლება აქვს მიჯილია, რა იცის, რომ აქედან ვერანაირად ვერ გამოვა. 10 კაც დაასახიჩრებს, 20 კაც თუ 100 კაც, მაინც ერთი და იგივე საჭიროა, ხო? და არ პერსპექტივა არ აქვს. რა თქმა უნდა, მაშინ ეს უნდა ჩაკეტო. რო ჩაკეტო, მე როგორ უნდა ჩაკეტო ახლა? მე იწება რაღაც სხვა თემები. მაგრამ სტიმულს თუ მისცემ, რომ აი პატივცემულო, შენ გაძლებს სახელმწიფო შანს. ეს უკვე სხვა თემაა. დიდი მადლობა. დაგტოვებ. რაღაცა რა რეფორმა ის არის უკვე ისა უკვე ვინ გაგარიდიკა მე რაღაცა რა რეფორმა არის ის უკვე გადაწყვეტილი რაო აჩვენები გადაგვიდა ასე შემდეგ ბატონ ვალერი გელბახიანს ერთხელაც არ წაუკითხოს ის კონკრეტული რომელიც იდო ეს სიამოვნებით არა რომ რა თქვია ჩვენ აბსოლუტურად ყველა არასამთავრობო ორგანიზაციას რომელიც მუშაობს ამ დარგში რეფორმა წარუდგინეთ აბსოლუტურად ყველას და აბსოლუტურად ყველასგან რეფორმის პროექტთან დაკავშირებით მივიღე დადებითი შეფასება. რეფორმის პროექტთან დაკავშირებით მე არ ვიძახი და გამოვა ჯერ რაც არ შევდავალე. იმასთან დაკავშირებით არის დადებითი განწყობა. პატიმრების გადაადგილებას არავინ არ აპირებს. ძალიან კარგად ვიცით რა არის რეფორმა, ამიტომაც ამას ვსაუბრობ, რომ ეს არის კონცეპტუალური რეფორმა. იმისთვის რომ რაღაც გააკრიტიკო, როგორც მინიმუმ უნდა გქონდეს საშუალება რომ წაიკითხოს რეფორმა. საბოლოოდ, როდის ეთმება? ბატონი ვალერი გერმოხიანი არის ძალიან ძლიერი იურისტი.
ძალიან ძლიერი იურისტი, სხვათა შორის მე მქონდა კონსულტაციები გია მეფარიშვილთანაც, გარდა არასამთავრობო ორგანიზაციების, რომლებიც მუშაობენ ექსპერტებთან, იგეგმება აი ამ რეფორმის გასვლა ყველა კუთხით. იმიტომ რომ არის რაღაც საკითხები, სადაც კონსტიტუციაში, დღევანდელ კანონსა და კონსტიტუციაში შორის არის გარკვეული შესაბამებობები. ამიტომ იმ ადამიანებთან, სისხლის ამაზნის სპეციალისტებთან, ამ დარგის სპეციალისტებთან ჩვენ კიდევ გავივლით ამ საკითხს. მე პირდებით, რომ ეს არ იქნება რაღაც ფასადური რეფორმა, რომელიც იქნება გათვლილი პიარზე. სისტემა შეიცვლება, როგორც თავის დროზე შეიცვალა შინაგან საქმეთა სამინისტრო პატრული ჩამოყალიბდა, აი ასეთ სისტემას მივიღებ. მივიღებ, არ მივიღებ და აგერ მოვალდა ისევ ექსპერტიზა.